მიიჩნევდნენ საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსი თანამდებობიდან გადადგა შოთა უტიაშვილი ჯერჯერობით არ საუბრობს სად გაარძელებს მუშაობას, ის ასევე არ ავრცელებს ინფორმაციას იმის შესახებ, ვინ დაიკავებს სამინისტროში საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის თანამდებობას. მინისტრის შეცვლასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროში საჭადრო ცვლილებები დაიწყო. გავრცელებული ინფორმაციით სამინისტროს თანამშრომლებმა სამსახურიდან წასვლის შესახებ განცხადებების დაწერა დაიწყეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს რამდენიმე თანამშრომელმა მინისტრის მოვალეობის შემსრულებლის სახელზე განცხადება გუშინ უკვე დაწერა. ეს პროცესი მას შემდეგ დაიწყო, რაც თანამშრომლებმა შეიტყვეს, რომ მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაია არის წარდგენილი.